მოგესალმებით. მოიხსენებათ ჯანმრთელობის დაცვის ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ გუშინ კორონავირუსი გამოაცხადა პანდემიად. საქართველოს საკოორდინაციო საბჭო ბოლო კვირების განმავლობაში აქტიურად მუშაობს და ჯანდაცვის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ გამოცხადებული კორონავირუსის პანდემიასთან მზაობის პერიოდის შესაბამისი რეკომენდაციებს მიყვება. მსოფლიოში არსებული სამწუხარო სტატისტიკიდან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ შედარებით ჩვენ ვახერხებთ გაუმკლავდეთ ამ გამოწვევებს, თუმცა არც ერთ შემთხვევაში არ აგვაქვს მოდუნების ან თვითკმაყოფილების საფუძველი. ეს გამოწვევები, როგორც ჩანს, ყოველდღიურად გაიზრდება და ჩვენ ვალდებულები ვართ შესაბამისად ვიყოთ მზად ამ გამოწვევებზე საპასუხოდ. პირველ რიგში ჩვენ უნდა ვიზრუნოთ ჩვენს მოხუცებზე, ბავშვებზე და რა თქმა უნდა ერთმანეთზე. მთავრობის ყველა ორგანო 24 საათის განმავლობაში გადადის საგანგებო მუშაობის რეჟიმზე, განსაკუთრებით ეს ეხება ჯანდაცვის სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროს, განათლების სამინისტროს, იუსტიციის სამინისტროს, რა თქმა უნდა საგარეო საქმეთა სამინისტროს და ფინანსთა სამინისტროს შესაბამის უწყებებს, რომლებიც ფუნქციონირებენ საქართველოს საზღვრებზე. ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ დღეს ჩვენ გვყავს 24 ინფიცირებული და ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამის პროტოკოლურ ღონისძიებებს ახორციელებს ამ ადამიანების განკურნებისთვის, თუმცა ასევე დადგენილია ყველა საქართველოს მოქალაქე, ვისაც ჰქონდა კავშირი ამ ადამიანებთან და მიმდინარეობს შესაბამისი ღონისძიებები მათი პრევენციული ჯანდაცვის ღონისძიებების გასატარებლად. პირველ რიგში მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ეხლა არ არის პანიკის დრო, ეხლა არის ერთიანობის და ეფექტური მოქმედების დრო. ამიტომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციების შესაბამისად, სადაც ყველაზე მნიშვნელოვანი რეკომენდაცია გახლავთ მოვერიდოთ დახურულ და ხალხმრავალ სივრცეებს, საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით კიდევ ერთი თვით გრძელდება სასკოლო საგანმანათლებლო დაწესებულებებში სწავლის გაგრძელება. ამასთან ერთად ერთი თვით გადავადდება 13 აპრილამდე საგაზაფხულო გაწვევა საქართველოს ჯარში. საქართველოს მთავრობის და სახელმწიფო ყველა უწყებას ეძლევა რეკომენდაცია მაქსიმალურად შესაძლებლობების ფარგლებში გადავიდეს დისტანციური შრომის პირობებზე და თითოეული თანამშრომელი, რომლის ადგილზე ყოფნა არ არის აუცილებელი, იყოს დისტანციურ რეჟიმში გადაყვანილი. ესეთივე რეკომენდაცია ეძლევათ ყველა კერძო სტრუქტურას და ყველა კერძო ორგანოს. რა თქმა უნდა, უნდა გავითვალისწინოთ, რომ ამ ნაბიჯმა ხელი არ უნდა შეუშალოთ მთავრობის და სახელმწიფო ორგანოების ეფექტურ მუშაობას. კაცრდება საქართველოს საზღვარზე შემოსვლის, როგორც ჩვენი მოქალაქეების, ასევე 4 ქვეყნის რეზიდენტების რეჟიმი. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ უკვე დაწესებული გვაქვს გარკვეული შეზღუდვები ჩინეთიდან, სამხრეთ კორეიდან და იტალიიდან. ამ რეჟიმს ემატება გერმანია, საფრანგეთი, ავსტრია და ესპანეთი. რაც ნიშნავს იმას, რომ ყველა საქართველოს მოქალაქე ამ ქვეყნებიდან, რომელიც ბრუნდება საქართველოში, გაივლის 14 დღიან საკარანტინო რეჟიმს. ხოლო ყველა 4 ქვეყნის მოქალაქე საზღვარზე წარადგენს ან შესაბამის სამედიცინო ცნობას, რომელიც ადასტურებს, რომ კორონავირუსზე მას აქვს ჩატარებული კვლევა, ან ისიც გაევლის 14 დღიან საკარანტინო რეჟიმს. გარდა ამისა, თითოეულ საქართველოს მოქალაქეს ეძლევა რეკომენდაცია თავი შევიკავოთ უცხო ქვეყნებში მოგზაურობისგან. რამოდენიმე თვით, ეს არის ძალზედ მნიშვნელოვანი რეკომენდაცია და იმედი გვაქვს, რომ ჩვენი მოქალაქეები სამოქალაქო პასუხისმგებლობის პოზიციიდან გამომდინარე გაითვალისწინებენ ამ რეკომენდაციას. ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი გამოწვევა, რომელსაც საკოორდინაციო საბჭო წააწყდა, ეს გახლავთ თვით იზოლაციის რეჟიმის დაცვა. ჩვენ ყველას კარგად გვესმის, რომ ადამიანები, რომელიც პოტენციურად შეიძლება იყვნენ ვირუსის მატარებლები, მათ აქვთ გარკვეული ვალდებულება თითოეული ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების წინაშე და თვითიზოლაციის რეჟიმის შესაბამისი დაცვა არის ჩვენი სამოქალაქო პასუხისმგებლობის ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი დღეს. ამიტომ მოუწოდებთ მოქალაქეებს, რომელიც იმყოფებიან თვითიზოლაციის რეჟიმში, მკაცრად დაიცვან ეს პირობები. ასევე ვავალებთ შინაგან საქმეთა სამინისტროს სრულ კოორდინაციაში ჯანდაცვის სამინისტროსთან უზრუნველყონ ზუსტი და შესაბამისი წესების შესაბამისი აღსრულება თვითიზოლაციის იმ მოქალაქეების, რომელიც განსაზღვრული არის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ. მოგეხსენებათ, რომ პირველ რიგში ჩვენი დღეს გამოწვევა და ვალდებულება არის ვიზრუნოთ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების ჯანმრთელობაზე. თუმცა ამასთან ერთად ყველას კარგად გვესმის, რომ ასევე პრიორიტეტია ვიზრუნოთ ჩვენი ქვეყნის შემდგომ ეკონომიკურ განვითარებაზე და ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეფექტურად უპასუხოთ იმ გამოწვევებს, რომელიც
ამ ვირუსის გავრცელებით შეიძლება მიადგეს ჩვენს ეკონომიკას. Სწორედ ამიტომ ეკონომიკურ გუნდს ევალება უახლოეს პერიოდში დღის ბოლომდე შემუშავებული გეგმის სახით წარმოგვიდგინონ ეკონომიკური სტიმულირების კონკრეტული გეგმა, რომელიც განხორციელდება ხვალიდან. Ეს არის ძალზედ მნიშვნელოვანი, რადგან ჩვენ ყოველას კარგად გვესმის, რომ გარდა ჯანმრთელობისა ჩვენ გვაქვს ჩვენი ვალდებულები და პასუხისმგებლობა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების და მათი სოციალური უზრუნველყოფის წინაშე, ისევე როგორც ქვეყნის შემდგომი განვითარების წინაშე. Გვესმის, რომ ეს არის გლობალური გამოწვევა, მაგრამ დროებითი გამოწვევა და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ამ გლობალური გამოწვევის წინაშე საქართველოს პასუხი იყოს ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური.